პასუხები მოსახლეობა არის აბსოლუტურად ჩართული. წინა წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ვაპროექტებდით ამ ორბელიანი უბნის რეაბილიტაციას, მაშინ ჩვენ, ასე ვთქვათ, პროექტირების სახით ყველგან შევედით, ყველა მიცოდა, როგორც სამომავლო ფუნქცია მისი, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების, ისე უკეთ გამოყენების შესაძლებლობები. ანუ ესე არა ის, რომ მოსახლეობა ჩართული არ ყავდეს. მოსახლეობის დისკომფორტს რაც შეეხება, ჩვენ ყველას უზრუნველყოფთ ქირით, იმისთვის, რომ საფუძვლიანი კონსტრუქციული გამაგრების დროს შენობებიდან უსაფრთხოების პრობლემები და, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაცულობა იყოს უზრუნველყოფილი. ანუ ესაც ესე არ არის. რაც შეეხება